გამარჯობა, თქვენ უყურებთ დისტილერიას, მე კი გიორგი ნადარაია ვარ და დღეს განვიხილავ ლოხლის 2 ვისკის. გიორგი ჭარკავა დღეს სამწუხაროდ მაკლია არ არის საქართველოში, ამიტომ მარტო მომიწევს განხილვა. მოკლედ განვიხილავთ ლოხლის ვისკის, რომელიც მდებარეობს შოტლანდიის ლოულენდის რეგიონში. ლოხლის დისტილერიაზე მოკლე ინფორმაცია და მთავარი ინფორმაცია, ესე ვთქვათ, ვისკის სამყაროსთვის მთავარი ინფორმაცია, რაც შეიძლება ითქვას, ეს არის რომ ის მდებარეობს იმ ფერმაში, სადაც იზრდებოდა დიდი და განთქმული შოტლანდიელი პოეტი რობერტ ბერნსი. მოკლედ, ეს არის მნიშვნელოვანი ფაქტორი, რაც შეიძლება ამაზე ითქვას. თვითონ ბოთლსაც დიზაინზეც, ესე ვთქვათ, ფერმისთვის დამახასიათებელი არის ტრაქტორის ბორბლისგან დატოვებული კვალი, როგორც არის, სწორედ ესეთი სტილის დიზაინი აქვს ბოთლს შერჩეული, იმისთვის რომ გაუსვას ხაზი, ასე ვთქვათ, ფერმას. ფერმას გარდა იმისა, რომ ზოგადად სახელით არ უსვამენ ხაზს, ქერის ალაოც მათივე მოყვანილი არის და შესაბამისად მათივე ფერმის ქერის ალაოსგან ამზადებენ ვისკის. დისტილერია საკმაოდ ახალი არის და პირველი ვისკი 2022 წელს გამოუშვეს. თუმცა უკვე შეიძლება ითქვას, რომ 6 წლის ვისკი ყოველ შემთხვევაში აქვთ მარაგში. თუმცა ასაკს ჯერჯერობით არ აწერენ. დღეს განვიხილავთ უასაკო ვერსიებს. დღეს განვიხილავთ ლოხლის 2 წარმომადგენელს. პირველი არის სერიული წარმოების, ეს არის ავა ბარლი, ლოხლი ავა ბარლი, სახელი გვეუბნება პირდაპირ რაზეც არის საუბარი, ანუ ჩვენი ქერი, ადგილობრივი ქერისგან დამზადებული და მეორე არის უკვე, ასე ვთქვათ, სეზონური წარმოები, სხვადასხვა წელს, სხვადასხვა სტილით უშვებენ ხოლმე ამ ვისკის და ბევრი აქვს მსგავსი სხვადასხვა მოვლენისადმი ან რაღაც დღისადმი მიწყვნილი ვისკები. ამ შემთხვევაში ეს არის follow edition second crop, ანუ მეორე მოსავალი არის უკვე ამის მესამეც არსებობს, პირველიც არსებობს და ასე შემდეგ. მოდით ორივეს ჩამოვისვამ და შემდეგ უკვე გავაგრძელოთ კონკრეტულად ვისკებზე საუბარი. მოდით პირველი განვიხილოთ ლოხლი ავა ბარლი, რომელიც არის ძირითადი ხაზის წარმომადგენელი და ეს მუდმივად ყოველ წელს სტანდარტულად გამოდის ხოლმე ერთი სტილით. ვისკი არის გაუფილტრავი, შეუღებავი ნატურალური ფერით, 46% არის ალკოჰოლის შემცველობა, გაუფილტრავი ვისკი, როგორც იცით, უმჯობესია რომ იყოს მინიმუმ 46% ალკოჰოლის შემცველობით. ამ შემთხვევაში ყვა გამოყენებული სხვადასხვა ტიპის კასრები, ეს არის ex-bourbon კასრი, ex-sherry, ex-ხერის კასრი და ასევე STR ტიპის კასრები. STR ტიპის კასრები, ეს არის, ასე ვთქვათ, ხელახლა გაცოცხლებული კასრები, უბრალოდ მასში, ასე ვთქვათ, სხვადასხვა სასმელისგან აღებული კასრების ნაწილები არის ერთმანეთთან შერეული და ასე ქმნიან, მაგალითად შეიძლება იქ იყოს ბურბონის, შერის, ღვინის და ასე შემდეგ კასრები. ღვინის არის აუცილებლად ყოველთვის მონაწილეობს, ამიტომ როცა STR-ის კასრს ვამბობთ, ესე იგი გულისხმობთ, შიგით ღვინის კასრებიც არის გამოყენებული. კომბინაცია იქნება მოკლედ სხვადასხვა კასრის ნაწილებისგან და იქნება ერთი კასრი. მოდით დავიწყოთ ჩვენი ავა ბარლის შეფასება და განხილვა. ძალიან იგრძნობა ღვინის კასრი არის გამოყენებული. აი ცხვირზე პირდაპირ მოაქვს ღვინის არომატები. საკმაოდ რბილი არის და ტკბილი არომატიც აქვს, უნდა ითქვას. უფრო ხილისკენ მიდის, მწიფე ხილისკენ, აი მწიფე კომშის არომატისკენ შეიძლება წავიყვანოთ, შეიძლება ითქვას, რომ რაღაცა ტიპით გარგარიც არის. ძალიან ტკბილი ცხვირი აქვს, მოკლედ. სასიამოვნო ვისკია, მოკლედ ცხვირზე ძალიან ისეთი სიტყვასკენ მიმავალი არომატებით. მე პირადად ტკბილი ვისკები არ მიყვარს, მაგრამ უბრალოდ ახლა ობიექტურად უნდა ვთქვათ, როგორი არის. ესეთი ტკბილი ცხვირია გამოხატულად. შეიძლება სუბიექტურიც ვიყო ოდნავ, იმიტომ რომ ჩემთვის ოდნავ ტკბილი თუ არის ვისკი, მე უკვე შეიძლება ძაფრად ვაღვიქვამდი ამას. მოდით გავსინჯოთ და ვნახოთ. რა უნდა ვთქვათ? გემოზეც იგივე სიტყვო აქვს, მუხის სიცხარეც იგრძნობა, კასების სიცხარეც დაყვება, ოდნავ ტანინებიც არის, თუმცა ეს სიტყვა, ასე ვთქვათ, დამახასიათებელი, აი კომშის მურაბისთვის დამახასიათებელი სიტყვა აქვს დაახლოებით, ისევ ტკბილი ვისკი არის, ღვინის კასრების გავლენაც საკმაოდ არის, შერის კასრებიც არის აქ და ბურბონის კასრებიც, თუმცა დომინანტი გემო ამაინც შემთთვის კომში არის, რომელიც შესაძლოა იყოს შეძენილი როგორც STR კასრებისგან, ასევე შერის, ასევე ბურბონის კასრებისგანაც სამივე შეიძლება ახასიათებდეს მსგავსი არომატები. საკმაოდ რბილი არის, უფრო მეტად ესეთი საკონდიტრო ტიპის არომატები მოდის, უფრო ზაფხულის, უფრო ცოცხალი არომატები და გემოები აქვს. სასიამოვნო ვისკია, ალკოჰოლიც არ იგრძნობა, პირდაპირ ვიტყვი. ძალიან კარგი დასალევია, მოკლედ თუ მოგწონთ მსგავსი ტიპის ვისკები, გირჩევთ რომ აუცილებლად გასინჯოთ.
ხა მოდით გადავალ შემდეგზე. ამ შემთხვევაშიც უკვე კასრების კომბინაცია გვაქვს, მაგრამ არის ხერესის კასრები და არის ოლოროსო და პედრო ხიმენეს კასრები ერთმანეთში შერეული. აქაც უასაკო ვერსია არის, თუმცა ნატურალური ფერი, გაუფილტრავი, ალკოჰოლი ისევ 46%. რა თქმა უნდა, ხა ეს ვისკი გასინჯული მაქვს და ვიცი უკვე რა არომატებიც უნდა წამოვიდეს, მაგრამ ვეცდები ისევ თავიდან განვიხილო თქვენთვის. ძალიან ტკბილი ცხვირი აქვს. აი იმაზე თუ ამბობდი, რომ ტკბილი ცხვირი აქვს, ხო, ეს უკვე მართლაც ძალიან ტკბილი არის. ვისკი თვითონ ძალიან ისეთი მსუხი არის არომატებით, გაუფილტრავი რო არის, ეს ყველაფერი ჭიქასაც ეთყობა და ძალიან კარგად ჩანს ცრემლები. საკმაოდ ბლანტი არის, აი როგორც გავსიჭავ მას უკვე იქ უფრო მეტად ვისაუბრებ ამ დეტალზე. მოკლედ ცხვირი არის ძალიან ტკბილი, კარგი შერისთვის დამახასიათებელი სიტყვა აქვს. სავარაუდოა, რომ პედრო ხიმენესის კასრები უფრო მეტი არის გამოყენებული, ვიდრე ოლოროსო კასრები, ან ძალიან მაღალი ხარისხის კასრებია გამოყენებული და ყოველ შემთხვევაში ეს ვიცით, რომ ახალი დისტილერიები უკვე ცდილობენ, რომ იმისთვის, რომ თავი დაემკვიდრონ, რაც შეიძლება მაღალი ხარისხის კასრები გამოიყენონ თავიანთი ვისკის დასაძველებლად. ეს ზოგადად ფასზეც მოქმედებს, მაგრამ სანაცვლოდ პროდუქტი გამოდის ძალიან კარგი. და ამ შემთხვევაში ლოხლიც არ არის გამონაკლისი, ის ცდილობს, რომ ყოველთვის უმაღლესი ხარისხის კასრები გამოიყენოს და აქ ეს აშკარად იწრუნა. შერისთვის ისე დამახასიათებელი სიტყვა, უფრო შეიძლება ითქვას, რომ ესეთი ტკბილი ალუბლის მურაბა ან რაღაც მსგავსი ტიპის არომატები არის. ღვინის არომატები საკმაოდ დომინანტია. ოდნავ ბრენდისებული არომატი შეიძლება იგრძნოთ, მაგრამ ეს ყველაფერი არის ძალიან კარგი დამახასიათებელი მიხაკისებრი ან რაღაც დარიჩინისებრი სიტყვოთი გამოხატული. ძალიან სასიამოვნო ცხვირი აქვს, მოკლედ ესეთი ტკბილი ბუკეტია. გვეყო საუბარი არომატებზე, მოდი ახლა გადავიდეთ უკვე დაგემოვნებაზე. რა უნდა ითქვას? ძალიან კარგი შერის კასრების ვისკი არის, საკმაოდ ტკბილია. დაახლოებით შეიძლება ხო ვიღაც გაბრასდეს ამაზე, მაგრამ მაკალანი 12 წლიანი შერის კასრი ამახსენა. კარგი ოდნავ თუ უნდა ჩამოუშვათ დაბლა და აი double oak ვთქვათ. მაკალანის რაღაცა მსხვრივ გავს მას არომატებით. ძალიან სასიამოვნო არის. და ეს სიტყვა, შერის სიტყვა ძალიან დაყვება, ტკბილი. შეიძლება ითქვას, რომ აი ფინიკისთვის დამახასიათებელი არომატები აქვს. ძალიან კარგი არის, ესეთი აღმოსავლური სიტყვისკენ მიაქვს სასიამოვნო დასალევი, თუმცა სიტყვა ისევ აქ არის და ძალიან დიდხანს მიყვება სხვათა შორის ეს ტკბილი გემოები და არ სრულდება სიმშრალედ, არამედ პირიქით უფრო სიტყვისკენ მიდის. მოკლედ ვისკი ძალიან გამოხატულად ტკბილი არის. ერთ-ერთი ისეთი ვისკი არის, რომელსაც აი ტკბილი დასალევისაც გიყვართ, გირჩევთ რომ გასინჯოთ. მოკლედ ლოხლის ზოგადად ეს ორივე ვერსია გამოირჩევა თავისი სიტყვით, თუმცა ეს ვარიანტი, სადაც ორი ხერესის კასრია გამოყენებული, ძალიან ტკბილია და გამოხატულად ტკბილი არის. კარგი შერის კასრის ვისკია, მოკლედ ვისაც შერის კასრი გიყვართ, გასინჯეთ აუცილებლად დარჩებით საკმაოდ გასიამოვნები ამ ვისკით. პრინციპში დღეისათვის სულ ეს არის, ალბათ არ ვიცი თუ გაგსინჯოთ იმას ლოხლის ვისკები, დამიწერეთ კომენტარებში რას ფიქრობთ მასზე, ან ასევე დამიწერეთ შემდეგი რა განვიხილო, საინტერესო არის. მოკლედ შემდეგ ვიდეოდან იმედი მაქვს, რომ გიორგი შემოვიერთდება და ორივე ერთად გავაგრძელებთ ჩვენს განხილვებს. დღეისათვის სულ ეს არის, გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე. აბა დროებით.